Цуди факти ის არის რომ როდესაც სამლოცველოში იკრიბებიან დერცელიდან, ჭელიდან, მოხიდან, ზანავიდან ყველა ამ ლოკაციაზე მათ აქვს საკუთარი სამლოცველო. ყველა ამ ლოკაციაზე. Ну, არ ვიცი, ახლა ეს რას ნიშნავს? Ეს რა არის? Თუ არა პროვოკაცია. Ამბობენ რომ იქ თითქოს რაღაც სასულიერო пиреби არიან. Ну, ეს არის ახლა ძალიან ძალიან უხეში ნათქვამია, იმიტომ რომ ახლა მე რა, ეს ხალხი ფარა არ არის, მას თავიანთი აზრი აქვს და ზუსტად იმ აზრს ვეცი პატივი, რაც მათ გამოხატეს და მეტო ვიყავი მათ გვერდში. Არა, იმიტომ რომ სწორედ მე დაუძახე რომელიმეს, არა. მათ დამიძახეს და მე დავდეგი მათ გვერდში და ვიქნები მათ გვერდში მანამ, სანამ მე საჭიროებას მოითხოვს. Ის რომ ასე ვთქვათ, ხელი შეუშალე თვითონ ლოცვაში, იქ არა, ე და რატო? Იმიტომ რომ ჩვენ თავიდანვე გვქონდა ნათქვამი რომ ხალხი როდესაც ამ პროტესტს გამოხატავს, ვალდებული ხარ ამ ხალხის მოისმინო. ეს რაც შეეხება ჩემს მდგომარეობიდან გამოყვანა, რასაც მოყვა, იყო ეს ხალხის თვალ მე პირადად ჩემ თავზე რაღაცა მივიღე და ამას მოყვა ჩემი გაგეზიანება არანაირად. მავანი ზოგი ესე ვთქვათ ცდილობს იმას რომ ეს დაუკავშიროს გლობალურად მთლიანად მუსლიმ სამყაროს, თითქოს რაღაცა მე თემის მიმართ ვიყავი რაღაც აგრესიული. Ну ახლა ეს ახლა აბსურდია და ძალიან დიდი შეცდომაში შეყვანა ამ ხალხის, იმიტომ რომ მასე რომ მინდოდეს და ესე რადიკალურად იყო განწყობილი ზარზმაში, სადაც ჩემი საცხოვრებელია, იქიდან ორ მოსახლეში ახალი მეჩეთი შენდება, მაგრამ რავის მე მგონია ჩემგან აგრესია არავის არ უნახია იქ. და ეს რატომ მოხდა იცით? იმიტომ რომ ბატონი მამუკა ვაშაყმაძე რელიგიის აგენტო, მერია მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ეპარქიის მდივანი. როდესაც ჩაერთვნენ სიტუაციაში, გაერკვნენ ამ ხალხს რა ჭირდებათ, როგორ ჭირდებათ და მოხდა სრულად ესე იგი შეთანხმება და შეჯერება აზრების, არც არავის არ ქონია პრეტენზია, არც არავის არ გამოუხატია რაიმე აგრესია. აქ იყო ასე ვთქვათ უკმაყოფილება რამოდენიმე ადამიანის მიმართ, რომელნიც ემიჯნებიან ტრადიციულ ისლამს და არიან ცალკე, ანუ არემორჩილებიან სამუფთოს, როგორც ბატონ მამუკას, ესე რომ ვთქვათ, და პირდაპირ გამოიწვიეს ადგილობრივი მოსახლეობის აგრესია იქიდან გამომდინარე, რომ არც კი გაითვალისწინეს რომელიმე მისულიყვნენი ეთქვათ, აი ესე ვაპირებთ, ესე გვინდა. როდესაც იყიდეს სახლად, ერთი კაცი არ მისულა იქ და არ უთქვამს, რომ რატო ცხოვრობ აქ. არავის არაფერი არ უთქვამს. აი როდესაც აი ამის შემდგომ ეს ხალხი იღებს ესეთ ფლიდურ და ტყვილზიაგებულ დამოკიდებულებას, ეს იყო ზუსტად გამაღიზიანებელი და ამას მოყვა ამ ხალხის ესეთი რეაქცია. ეს ვიღაცას უჭირდებოდა პოლიტიკური ქულების ჩასაწერად, რომ ჩაეწერა ეს პოლიტიკური ქულები და თითქოს და გამოევლინა მისი თავი, რომ ძალიან დიდი პოლიტიკოსია, და ვიღაცას ჭირდებოდა იმისთვის, რომ ხალხის სიმრავლე ეგრეთ წოდებული ეჩვენებია საზოგადოებისთვის. თორე იქ იყო კონკრეტული 6 კაცზე და 7 კაცზე საუბარი, რომელიც იქ იკრიბებოდა და საერთოდ ყოველივე პატივის ცემის გამოხატვის გარეშე და ესე ტყვილზე და აგებული იყო ყველაფერი ტყვილზე აბსოლუტურად. არავის არაფერი არ უთხრეს. გასული წლის ივლისშიც ვიყავით თქვენ და საერთოდ მისულები. დიახ, ვიყავით ჩვენ მისულები, მაშინ ზუსტად ფორმა იყო ეგ, რომ რო არ გვინდოდა მოხდარიყო ესეთი დაპირისპირება და გადაზრდილიყო ეს ზუსტად უმართავ სიტუაციაში, მივედით, ვთხოვეთ, აუხსენით, რომ ეს არ შეიძლება, ეს სახელმწიფოა და რაღაც ვიღაცის ნებართვა ხომ უნდა ქონდეს. როგორ შეიძლება ესეთი, ახლა მე სადაც მომინდება სახლი ვიყიდო და მე იქ უცებ საკულტო ნაგებობა გამოვაჩინო, ეს ნორმალური იქნება? ვინმე ამას შეეგუება სადმე რომელიმე ქვეყანაში? ხელისუფლება მზად იყო იმისთვის, რომ მიეცათ მათთვის ის, რაც მათ ჭირდებოდათ, ეგრეთ წოდებული საკუთარი რელიგიური მოთხოვნების აღსრულება, იყო მზად, მიუხედავად იმისა, რომ ამის არანაირი საჭიროება არ არსებობდა.